ჩვენ შევუერთდით უკვე დიდი ხანია ამ აქციას, რომელიც საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილიამ მეორემ დაანონცა. ეს ეხება გამწვანებას, როგორც თბილისში, ისე რეგიონებში. ჩვენ აქცენტი გვაქვს თბილისზე და რადგანაც სკოლები არის ზუსტად ის ადგილი, საიდანაც მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი უნდა დაიწყოს და განვითარდეს, დღეს აქ ვართ ჩვენ სკოლაში და დავრგეთ 40 ენერგი. ჩვენ გვაქვს კიდე სხვა სკოლებში იგივე აქტივობა გასახორციელებელი, მაგრამ კიდე უფრო შემართებით და კიდე უფრო მასშტაბურად ჩვენ გავაგრძელებთ ახალ სეზონზე გაზაფხულიდან და რა თქმა უნდა ჩვენ შევასრულებთ ჩვენ იმ მცირედ გეგმას და შევიტანთ იმ მოგრძალებულ წვლილს, რასაც გვაქვს თბილისის გამწვანება. ეს არის მნიშვნელოვანი ძალიან, არა მხოლოდ იმიტომ, რომ გარემო სჭირდება და გაჯანსაღება სჭირდება, არამედ როდესაც ამაში სკოლის ბავშვები არიან ჩართულები, მით უმეტეს როდესაც სკოლებში ფუნქციონირებს ეკკლუბები. ძალიან საინტერესო, როდესაც შემდეგ ბავშვები ამას უვლიან, აკვირდებიან და სწავლობენ და ამ კუთხით გარკვეულ კომპეტენციებს და უნარებს გამოიმუშავებენ. პატრიარქის ფონდი გაამწვანეს საქართველოს, აგრძელებს ისე აქციას, ჩვენ გავთ ახეებს. დღეს განათლების მინისტროსთან ერთად ეს აქცია ეძღვნება სკოლების გამწვანებას. დღეს რამოდენიმე სკოლა გამწვანდება. მასთან ერთად გამწვანებასთან ერთად, რა თქმა უნდა, პატრიარქის კურთხევაც მოსდევს ამ კეთილ საქმეს.